უმრავლესობის დროით ბატონი შალვა პაპუაშვილი. გთხოვთ ბატონო შალვა. მადლობა ბატონო თავმჯდომარე. უპირისხმოლისა თავად ის რომ ოპოზიციის უმეტესობა არ ესწრება ამ განხილვას, აჩვენებს საერთო ჯამში მათი პოზიცია რა არის. მადლობა გირც რომ ესწრება განხილვას მათ შორის აქტიურად მონაწილეობს მასში. სინამდვილეში ჩვენ რასაც ხედავდით ოპოზიციის მხრიდან, აი ეს არის ზუსტად რასაც ჩვენ ვეძახით გარეძალებზე დამოკიდებულებას. ვერც კი გაბედეს მთლიანად აი ამ დისკუსიის პროცესში, რომელიც მათ შორის საკონსტიტუციო განხილვის დროს მიდიოდა, რომ პოზიცია დაიფიქსირებინა. უფრო მეტიც, საყოველთაო განხილვის კომისიაში მონაწილეობდა პოლიტიკური ჯგუფი საქართველოსთვის წარმომადგენელი ბატონ შალვა კერესელიძე, რომელიც ერთ-ერთ განხილვის დროს დააფიქსირა მისი პოზიცია, როგორც ოჯახის მამისა და რაღაც ამ პოზიციიდან კიდევაც გარკვეული მხარდაჭერა ჰქონდა და შემდეგი ღონისძიება და პირდაპირ ჩახსნა ამ პარტიამ და ხედავთ თუ მათი პოზიცია თავმჯდომარის თუ რა ვიცი დონეზე განხმოვანებული რაც აქვს პარტიული პოზიცია უკვე ამ კანონის საწინააღმდეგო იყო. ესეც აჩვენებს თუ პირდაპირ ადამიანების სინდისში, მათი მორალურ აღქმაში თუ პოლიტიკურ პოზიციაში დაცენზურებული ხავ საკუთარი პარტიის წევრები ერთი და მიზეზიც გასაგებია, ხომ? იყურებიან გარეთ საქართველოს ფარგლებს მიღმა, საიდანაც ესეთი ტენდენციები მოდის და ელოდებიან და მათ დასტურს ან მათ პოზიციას უყურებენ და იმის მიხედვით წვეთენ. და განსაკუთრებით ნიშანდობლივია ეს წინასაარჩევნო პროცესში, როდესაც ისინი დასტურს, ტაშს და მოწონებას ელოდებიან უცხო ქვეყნებისგან თუ პოლიტიკური ჯგუფებისგან და არასაკუთარი ხალხისგან და რა თქმა უნდა ამაზე კაფიოთ მიიღებენ პასუხს 26 ოქტომბერს აი ამ ცარიელი სკამებისთვის, რომელსაც ჩვენ დღეს ხედავთ. გირჩევთ შეხება უპირისხმოლისა მადლობა იმისთვის, რომ ყოველ შემთხვევაში თქვენ განცხადებებში ჩანს, რომ საფრთხეებს თუ რისკებს ნაწილობრივ მაინც თქვენც იზიარებთ და ეს საფრთხეები რეალური არის. ჩვენ ხედავთ ტენდენციებს ერთის მხრივ, რაც არის თავად საკითხის მიმართ დამოკიდებულების მხრივ, პოპულარიზაცია როგორ ხდება, იქნება ეს მედიით თუ სხვა აღონიზებებით და ასე ვთქვათ ყველანაირად წინწამოწევით ამ თემის, და ხედავთ ასე სამართლებრივად როგორ ხდება ნაბიჯ-ნაბიჯ გამყარება იმ პოზიციისა, რომელიც რამდენიმე წლის წინ მიუღებელი შეიძლება ყოფილიყო სხვადასხვა საზოგადოებაში. ხედავთ ჩვენ რომ დაიწყო რაღაც ერთის მხრივ თანასწორობის საკითხით, რომელსაც რა თქმა უნდა ყველა აღიარებს და როგორც ჩვენი კონსტიტუციით, ისევე ჩვენი კანონმდებლობით არის გამტკიცებული და შემდეგ გადაიზარდა ეს იმ დონემდე, რომ დღეს აღნიშნა კიდევაც ბატონმა ვახტანგმა თვალწლებსდები, ისეთ აბსურდამდეა მისული საკითხი, რომ ადამიანი, რომელიც გენეტიკურად, ბიოლოგიურად, ვიზუალურად, ყველანაირად არის ერთი სქესის წარმომადგენელი, კაცი ვთქვათ პირობითად, ის თუ ამბობს, რომ ის საკუთარ თავს აღიქვამს ქალად, ის უნდა მთელმა სამყარომ ჩათვალოს ქალად, სამართლებრივად. მათ შორის იმ დონემდე მივიდა, რომ ეს აბსურდი, ასე ვთქვათ, ერთის მხრივ რაც შეიძლება ყოფითი აბსურდი ყოფილიყო, უკვე პრაქტიკულ აბსურდამდეც მივიდა. სპორტში შეაღწია, როდესაც მამაკაცები გამოდიან ქალის სპორტში და მათ შორის ვიხილეთ ახლაც ოლიმპიადაზე ასეთი პრობლემები, და არა მხოლოდ ანუ თავდაპირველად დაიწყო იმით, რომ თუ კი რაღაც სამედიცინო მანიპულაციები ჩაიტარა და მიამსგავსა თავი საპირისპირო სქესს ამ შემთხვევაში ხდებოდა მისი შეიძლება აღიარება, ახლა უკვე ისეთ დონეზეა მისული დისკუსია და მათ შორის სამართლებრივი მდგომარეობაც რიგ ქვეყანაში, რომ აქ სამედიცინო მანიპულაციებზეც არ არის საუბარი. ჩვეულებრივად, ანუ რაც ათასწლეულები როგორც ესმოდა ადამიანს ქალი და კაცი, ბიოლოგიურიც, გენეტიკურიც, ვიზუალურიც და ყველანაირი, თუ კი ამბობს რომ არის სხვა სქესი, უნდა ვაღიაროთ სამართლებრივად როგორც სხვა სქესი. აი ესეთ აბსურდამდე არის მისული და ჩვენ როდესაც საუბარია იმაზე, რამდენად რეალურია ეს საფრთხე, რეალური კი არ არის ეს საფრთხე ჩვენთან უკვე დგას, მათ შორის ამ კანონპროექტის განხილვის დროსაც ზოგიერთი ორგანიზაციების კომენტარებმა ეს დაგვანახეს. და მეორე არის, რომ საფრთხეები, რომელიც ანუ
ზოგადად ტენდენციები, რომელსაც ადრე სჭირდებოდა 100 წლეულები, შემდეგ 10 წლეულები, შემდეგ წლები, შემდეგ თვეები, ეხლა დღეების საკითხია, რომ რაღაცა ტრენდი, რაღაცა ასე ვთქვათ მიმართულება ერთი ქვეყნიდან მეორე მიმართულება ერთი ქვეყნიდან მეორეში გადაინაცვლოს. ბატონ თენგიზმა, ბატონ თენგიზმა თქვა აქაც და საყოველთაო განხილვისთვისაც ამასაც ვახსენებდით, რომ როდესაც 2017 წელს კონსტიტუციის ცვლილებაზე იყო საუბარი და როდესაც მათ შორის ის ჩანაწერი ქალის და მამაკაცის კავშირთან დაკავშირებით ის იწერებოდა, ზუსტად ეს საუბარი იყო. მეც საკონსტიტუციო კომისიის წევრი ვიყავი, როგორც ასე ვთქვათ, გარე ექსპერტი. ზუსტად ეს საუბრები იყო. კი, მაგრამ რა პრობლემა არის? სამოქალაქო კოდექსში ხო ისედაც წერია ეს, რა საჭიროა კონსტიტუციით ამისი გამყარება, ან ვინ ითხოვს საერთოდ? კონსტიტუციაში ცვლილება როგორც კი შევიდა, თვეებიც არ გასულა, ისე დაიწყო კვლავ აქტუალურად საუბარი, აქტიურად საუბარი იმაზე, რომ უნდა დაშვებული იყოს რაიმე ალტერნატიული კავშირის აღება. მათ შორის ვენეციის კომისიის დასკვნა, რომელიც ამ კანონ პროექტად მივიდა, გვითხარო ეკია, რომ კონსტიტუციაში რაც გიწერია თუ ქალის და მამაკაცის შესახებ, რომ კავშირი ოჯახი რომ არის ქალის და მამაკაცის კავშირი, ისიც ამოიღეთო და დაუშვით სხვებისთვის. ამიტომ ეს უკვე ჩვენი რეალობა არის ამ საკითხზე, არამხოლოდ მსჯელობა, არამედ გადაწყვეტილების მიღება. და ამიტომაც არის, რომ ეს არის ერთის ხრი კანონი, რომელსაც ეს პარლამენტი იღებს, მაგრამ ჩვენ დაინიცირებული გვაქვს კონსტიტუციური ცვლილება, ვინაიდან კანონი მაინც უფრო სუსტი არის სამართლებრივად იმ ხრივ, რომ სხვადასხვა უმრავლესობა შეუძლია მალე შეცვალოს, კონსტიტუცია სხვანაირად გამყარებულია და ამიტომაც მათ შორის ქართველი ხალხის პოზიციაც არის მნიშვნელოვანი. 26 ოქტომბერს სურს თუ არა, რომ ეს იყოს კონსტიტუციით გამყარებული. ამიტომ კიდევ ერთხელ შეჯამებისთვის ეს არის რეალური რისკი და საფრთხე. ყველა უყურებთ მედიას, ვაკვირდებით ფილმებს, როგორ ხდება ნენელ ამ თემის შემოტანა სხვათა შორის, და ამიტომაც არის აქ ინცესტის საკითხი ასევე გათვალისწინებული, არა მხოლოდ LGBT პროპაგანდა ფილმების მეშვეობით, არამედ ინცესტი. და ახლა ყველას შეგიძლია დაფიქრდეთ და ძალიან ადვილად გაიხსენებთ საკმაოდ პოპულარულ მხატვრულ ნაწარმოებებს თუ ფილმებს გულისხმობ, სადაც ინცესტიც ასე ვთქვათ ბუნებრივად, როგორც ბუნებრივი თუ ნორმა არის შემოტანილი ხოლმე. ამიტომაც არის ამ ხრივ ჩვენი პოზიცია საკმაოდ კაფეო. რაც შეეხება კონკრეტულ საკითხებს, რომელიც ბატონმა ვახტანგმა კვლავ გაიმეორა და მინდა რომ ისევ გამოვეპასხო ამ ყველაფერს. პირველი, სქესის შეცვლა შეუძლებელია. დიახ, ბიოლოგიურად შეუძლებელია, თუმცა სქესს აქვს როგორც ბიოლოგიური განზომილება, ასევე სამართლებრივი განზომილება. ამას ეს გვასწავლა თანამედროვე ტრენდმა. სწორედ ამას ვეწინააღმდეგებით ხო ჩვენ, რომ ის რაც აქამდე იყო ერთი და იგივე, ანუ ბიოლოგიური სქესი და სამართლებრივი სქესი, აღმოჩნდა ბოლო ტენდენციებით, რომ თურმე ერთი და იგივე არ არისო, გვეუბნებიან, და ბიოლოგიური სქესი ერთია და სამართლებრივი თუ სოციალური სქესსაც ხანდახან რომ ეძახიან, არის თურმე სულ სხვა. ამ კანონის მიზანი ზუსტად ეს არის და ტერმინოლოგია, როცა ჩვენ საუბრობთ სქესზე და მიკუთვნებაზეც, ამიტომაც არის აქ ტერმინი, რომ სამართლებრივად ბიოლოგიურად შეუძლებელია, თუმცა სამართლებრივად შეიძლება, ანუ სოფლიო სამართლებრივი ტენდენციებით, რომელიც არსებობს, სამართლებრივად მიაკუთვნოს ერთი სქესის წარმომადგენელმა სხვა სქესს თავი, და ამიტომაც ეხება ეს კანონ პროექტი ზუსტად ამას, რომ ამბობს მეექვსე მუხლი არა იმას, რომ შეცვლა არის შესაძლებელი და ამიტომაც თხოვე მე წეგან ბატონ სანდროს, რომ კვლავ ჩაეხედა მეექვსე მუხლში, სწორედ სქესისადმი მიკუთვნების მიზანი აქვს მას, რომელსაც ის ამ კანონის მიხედვით საქართველოში ვეღარ განახორციელებს, თუმცა თუ საქართველოში დაშვებული იქნებოდა სამედიცინო მანიპულაცია მიკუთვნების მიზნით, შემდეგ წავიდოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში და მიაკუთვნებდა სამართლებრივად შეიცვლიდა სქესი, როგორც ეს იქ ესმით სქესის შეცვლა სამართლებრივი კუთხით. ამიტომ ზუსტი ტერმინოლოგია აბსოლუტურად შერჩეული მეექვსე მუხლში, რომელიც ერთის მხრივ ამბობს, რომ ბიოლოგიური სქესის შეცვლა შეუძლებელია, იგულისხმებ ამ ყველაფერში, მაგრამ მეორე მხრივ ამბობს, რომ სწორედ სქესისადმი მიკუთვნების მიზანი არის ქირურგიული ჩარევის საფუძველი. და ესეც მნიშვნელოვანია. როცა საუბრობთ კოსმეტიკური, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად ეს კოსმეტიკა არის ამაში ჩადებული, მაგრამ როგორც ბატონმა თენგიზმა თქვა, ეხლა კეხიანი ცხვირის გასწორება და ასე ვთქვათ ორგანოების შეცვლა ერთმანეთთან უგავა იგივე თამხრივ.
თავარი და ამიტომაც არის ეს ჩანაწერი. თუ კი საკითხი მიდგება, თავარი იქნება მიზანი არის თუ არა სხვა სქესისადმი მიკუთვნება ის ოპერაცია, რომელსაც ის იტარებს, ან манипуляция, რომელიც არის. და ამას სამედიცინო ძალიან მარტივად დადგენადი არის ეს თუ რა მიზნით კეთდება ესა თუ ის ოპერაცია თუ სხვა სხვა ჩარევა, მათ შორის ჰორმონული ჩარევა შეიძლება იყოს. და საუბრობდით ასევე კვლავ არასრულწლოვანს და სრულწლოვანს შორის განსხვავებას. რომ სრულწლოვანს აქვს თავის ხეულზე ძალაუფლება. რა თქმა უნდა, მაგრამ კიდევ ერთხელ გამეორდები. თავის თავს რასაც უნდა იმას გავკეთებს ადამიანი. აქ ჩვენ არავის არ უშლით არაფერს, რომ თავის თავს დამართოს და არანაირი სასჯელი არ არის არც თვით დაზიანებისთვის ადამიანის, არც ადამიანის თვითკოლობის მცდელობისთვის, თუ კი მცდელობა იყო და ვერ გასვა, ამისთვის არავინ არავის არ სჯის, ხომ? მაგრამ დახმარება თვითკოლობაში არის დასჯადი. დახმარება თვითდაზიანებაში. ექიმთან თუ მივიდა ადამიანი და უთხრა, რომ აი აღარ უნდა მარცხენა ხელი რომ კონდეს, ვინაიდან ხელმა იგი აცტუნა. მომჭერი ხელი რომ უნდა, უნდა მოჭრას? ხომ ის ის ხეულია და მის რასაც უნდა იმას ისავს და ექიმს ეუბნება, რომ ნუ არ ვიცი მე ეს მოჭრა როგორ ხდება, სკალპელს ვერ ხმარო, გაყუჩება, არ ვიცი და მოდი მომჭერი მარცხენა ხელი, იმიტომ რომ მომბეზდა ეს ჩემი მარცხენა ხელი და მომჭერი. ხო არ მოჭრს, რატო? რატო უზღუდავთ სამედიცინო საქმიანობას თქვენივე განმარტებით ექიმს და რატო უზღუდავთ საკუთარი სხეულისადმი ძალაუფლებას პაციენტს ამ შემთხვევაში? ამათ რატო უზღუდავთ ამ ყველაფერს? რა გვინდა, რას ვერჩით? ხომ? აა თქვენ მომხრე ხარ არც? აა პრივატორ. ანუ გასაგებია ვაშიც მომხრე ხართ, რომ დაშვებული იყოს რომ ადამიანი მიდიოდეს ექიმთან და უთხარს რომ მომჭერი ხელი აღარ მჭირდება. სამედიცინო მიზანია განგრენა თუ არა? სამედიცინო მიზნის გარეშე მობეზდა, ხელი მობეზრდა, აღარ უნდა. აღარ უნდა რა ქონდა? ხო მისი შეეულია. ხო შეეულია თვითონ მოიჭრას. თავად ხო შეიძლება მოიჭრას. რატო არ შეიძლება რომ მივიდეს ექიმთან? აი ეს არის, აი ასე ზედაპირულად. ასე ზედაპირულად რო უყურებთ საკითხებს, ეს არის თქვენი ერთ-ერთი პრობლემა, ფიქრობ მათ შორის ამომრჩეველთან კომუნიკაციის. რა თქმა უნდა, ეს სამედიცინო დანიშნულება, სამედიცინო დანიშნულება, როცა არა აქვს ჩარევას, ექიმს ეკრძალება ასეთი ჩარევა, რაც არ უნდა მოითხოვოს პაციენტმა. შემდეგ გადავდივართ კოსმეტიკურ სფეროში, სადაც ასევე სამედიცინო დანიშნულების არის, ან ესთეტიკური დანიშნულება შეიძლება ქონდეს და ასე შემდეგ. ამიტომ აქ არაფერი ახალის აღმოჩენა არ ხდება. როგორც თვითკვლობაში დახმარება არის დასჯადი, და იქნება დასჯადი, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანმა შეიძლება თავი სიკვდილით სიცოცხლე დაასრულოს და მისი შეეულია, როგორც ექიმს არ აქვს უფლება, რომ იმიტომ რომ ვიღაცას მარცხენა ხელი არ მოსწონს თავისი და მობეზდა მისი ყურება და მომაჭერიო, იმიტომ რომ აღარ უნდა თავის მარცხენა ხელი, არ აქვს უფლება თვითდაზიანებაში დაეხმაროს, ასევე არც ექნება უფლება და აქაც ზუსტად იგივე ლოგიკა ვრცელდება. ამიტომ უნდა განასხვავოთ ერთმანეთისგან ადამიანის ძალაუფლება საკუთარ სხეულზე, როდესაც ის თავად მოქმედებს, და სახელმწიფოს დამოკიდებულება დაუშვას თუ არა სხვების მოქმედება სხვის სხეულზე. ეს რაც შეეხებოდა ასე ვთქვათ ამ ჩარევ არჩევის და რომ შეცდა შეცვლა არ შეცვლის. რაც შეეხება შულა დაყვანის საკითხს. ნად ახაც манипуляციური განცხადება გააკეთეს და ჩვენ ფაქტობრივად უკძალავთ შვილის აღზის უფლებას ვართმევთ. არავითარ შემთხვევაში შვილის აღზის უფლებას საერთოდ კავშირი არ აქვს. მათ შორის არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის ადამიანს ბიოლოგიურად შეუძლია ჩასახოს თუ გააჩინოს შვილი. ქალი იქნება ეს თუ კაცი? შეუძლია. და მინდა უშლის მას, რომ ჩასახოს, გააჩნდეს შვილი და აღზარდოს. ამიტომ რა თქმა უნდა, არავინ არ უშლის, არ ართმევს უფლებას, რომ აღზარდოს შვილი. აქ საუბარია შვილად აყვანას. და შვილად აყვანას დროს კი აქ უნდა დაუფიქდეთ, რა აქ ორი სუბიექტია. ერთი, ვინც შვილად, ვისაც შვილად აყავს, ან ზრუნველი ხდება, ან მეურვე და ბავშვი. და აქ მთავარი ბავშვია. შულად აყვანის დროს და ზოგადად ბავშვი არის თოჯინა და სათამაშო არ არის. ეს არ არის ვიღაცის კაპრიზების დაგმაყოფილების ობიექტი, რომ ვიღაცას უნდა ყავდეს შვილი და ეს ბედნიერება იგრძნოს. ამის მეორე მხარეს არის ბავშვი, რომელიც ბედნიერ გარემოში უნდა აღიზარდოს. და ბავშვის უფლება არის აქ უპირატეს, უფრო მეტიც. და არა ვიღაცის სურვილი, რომ მას ეს შეგრძნება, მშობლის შეგრძნება ჰქონდეს. ამიტომაც არის სხვა სხვა შეზღუდვები.
სოციალური სხვა საკითხების, როდესაც შვილის თაყვანის საკითხი წდება, ადამიანის ოჯახური გარემო შესწავლა ხდება, მისი სოციალური მდგომარეობა, ფინანსური მდგომარეობა, სხვა საკითხების შესწავლა ხდება, რამდენად შეუძლია მას ამ ბავშვს შესთავაზოს ის გარემო, რომ ის ბედნიერ და ჯანსაღ გარემოში აღიზარდოს. ამიტომ განსაზღვრული არის ბავშვი. და თქვენ თუ საუბრობთ, დაუბრუნდებით თქვენივე პლატფორმას, რომ ამ კანონს უყურებთ არასრულწლოვანის გადმოსახედიდან ან ინტერესის გადმოსახედიდან, მაშინ ზუსტად სათქვენო მუხლი ეს არის, თქვენ რაც გიმყარებთ. იმიტომ რომ ბავშვს და არასრულწლოვანს და მის უფლებას ეხება, რომ გაიზარდოს ისეთ გარემოში, რომელიც მათ შორის მას ფსიქოლოგიურად სწორ და ასე ვთქვათ, სწორ კალაპოტში მოაქცევს და არ იქნება გარემო, რომელსაც არანორმას მას ნორმად წარმოუჩენს. ამაზე არის საუბარი. და ან თუკი რომელიმე მუხლი თქვენ პლატფორმას ეხმიანება, მე მგონი ზუსტად შულათაყვანის მუხლი არის, იმიტომ რომ აქ უპირატესი არის არასრულწლოვანის უფლება. რაც შეეხება განათლების სფეროს და აქ სიტყვის თავისუფლების შეზღუდვა არის. რა თქმა უნდა არის, აბა და რა არის ამაში ახლა სასკანდალო. რა თქმა უნდა არის სიტყვის თუ გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა, როდესაც ინფორმაციის გავრცელებაზე საუბარი და მათ შორის განათლების სფეროში. აქ სასკანდალო არც არაფერი არ არის, გამოხატვის თავისუფლება არ არის აბსოლუტური უფლება, მის საპირწონე თუ სხვა ლეგიტიმური ინტერესი არის, შეიძლება შეიზღუდოს. მაგალითად, სკოლებში არ შეიძლება სიძულვილის გაღვივება ეთნიკური, ეროვნული ნიშნით. ესეც ხო ცენზურა და შეზღუდვა არის. რატო ზღუდავთ მაშინ, ხომ? იმიტომ რომ ბავშვი არ აღიზარდოს რაღაც სიძულვილით ამა თუ იმ ეთნიკური ჯგუფის, ეროვნების, რასის თუ არ ვიცი, სხვა რაღაცა მიმართულებით, ხომ? ანუ გარკვეული იდეების, მათ შორის არ ვიცი, ფაშისტური იდეების პოპულარიზაციას უგზავნოთ. რატო უგზავნოთ? იმიტომ რომ გარემო უნდა იყოს შესაბამისი. ამიტომ ჩვენ თუ თანხდებით იმაზე და მათ შორის არასრულწლოვანებზე ისევ დაუბრუნდები, რომ თქვენივე პლატფორმას ეხმიანება, რომ არ უნდა მოხდეს პროპაგირება და მისაბაც მაგალითად წარმოჩენა ან რა ვიცი რაღაც ნორმად წარმოჩენა, ამიტომაც არის ეს ან დადებითად წარმოჩენა არის სწორედ ეს შეზღუდვა მათ შორის საგანმანათლებლო სფეროში. და რაც შეეხება საერთოდ საკითხს, პოპულარიზაციას, რა გავლენა შეიძლება ქონდეს. ჩვენ არაერთხელ ვთქვით, მათ შორის კვლევები არსებობს იმასთან დაკავშირებით, როგორ გაიზარდა ადამიანების რიცხვი, რომლებიც თავს მიაკუთვნებენ LGBT თემს. მათ შორის არის გელაპის კვლევა, სხვა ორგანიზაციების კვლევა, რომელიც ჩატარებული არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც აჩვენებს, რომ თვალსაჩინო 3%-დან 27%-ამდე არის დაახლოებით გაზრდილი ახალგაზრდებში ჯგუ ადამიანების რაოდენობა, რომელიც თავს მიაკუთვნებენ LGBT თემს და ვთქვით, აქ ყურადღებას გირჩის წარმომადგენლებს მიმართავ. გირჩის წარმომადგენლებს მიმართავ. ყურადღებას ხო თო. ერთია, რომ ეს რაოდენობა გაიზარდა, ვინც თავს მიაკუთვნებს LGBT თემს. მაგრამ უფრო საინტერესო არის ამისი შემდეგი სტატისტიკა. როდესაც ეკითხებია, რომ LGBT თემიდან კონკრეტულად რომელ რას მიაკუთვნებ თავს, ანუ რომელ ჯგუფს მიაკუთვნებს საკუთარ თავს, უმეტესობა პასუხობდა, რომ ის არის ბისექსუალი. რაც უფრო მეტად ამყარებს იმ აზრს, რომ ზუსტად ეს პროპაგანდა და პოპულარიზაცია, რომელსაც სინამდვილეში ადამიანს კი არ აძებრინებს საკუთარ თავს, ასე თქვა, და თვით გამორკვევებაში კი არ უწევს ხელს, არამედ აბნევს. და ახალგაზრდა თაობაში, თქვათ, იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში მონაცემები რო იყო, რომ გაზრდილი არის და 20%-ზე მეტია, 25-28% არის, ვისაც მიაკუთვნეს LGBT თემს და თან ჩაკითხვის დროს აჩვენებს, რომ ფაქტობრივად ჩამოუყალიბებელი ბისექსუალი და ამხრივ აჩვენებს გარკვეულწილად, რომ რომელიმე თემზე ან ჯგუფზე კი არ ჩამოყალიბდა, არამედ გარკვეულად დაბნეულობას უფრო აჩვენებს. ამხრივ ზუსტადაც რომ იმის დასტური არის, რომ ეს არის პროპაგანდის და ადამიანის დაბნევის ასე ვთქვათ შედეგი, რომელსაც ჩვენ ხედავთ, რომელსაც შემდეგ უკვე ასახული ამ სტატისტიკაში. აქედან გამომდინარე შეჯამებისთვის მინდა ვთქვა, რომ ამ კანონს რაც შეეხება, ჩვენ როგორც საკონსტიტუციო განხილვის პროცესში ვნახეთ, რომ მას აქვს სრული მხარდაჭერა ჩვენი მოქალაქეების, ისევე 17 მაისს, როდესაც
როდესაც ჩვენი ეკლესიის მოწოდებით შეკრება გამართა თბილისში, ნახეთ იქაც თქვენ ადამიანები, რომელმაც ფაქტობრივად ჩატარდა სახალხო რეფერენდუმი ამ კანონთან და კონსტიტუციურ ცვლილებასთან დაკავშირებით. მთელი ქვეყნის მასშტაბით მილიონამდე საქართველოს მოქალაქე გამოვიდა ამ კანონის მხარდასაჭერად. ამიტომ, რა თქმა უნდა, თუკი რომელიმე კანონი არის ჩვენი აღმოჩენების ინტერესში, არის ზუსტად ეს კანონი და უმრავლესობა, რა თქმა უნდა, მას მხარს უჭერს და მეორეს თუ აჩვენებს ოპოზიციის დიდი ნაწილის პოზიციას ამ მხრივ, რომ მათ უპირველესი სამიზნე და უპირველესი ობიექტი იმისა, რომ იზრუნონ ინტერესებზე, არის არა ქართველი ხალხი, არამედ ისინი უყურებენ, როგორ ასიამოვნო სხვა ხალხებს, სხვა პოლიტიკურ ჯგუფებს, სხვა ქვეყნებს და არა საკუთარ ხალხს. მადლობა. მადლობ, ბატონო შავა. ბატონთების დასკვნითი სიტყვით შეგეძლიათ ისარგებლოთ? მე შევეცდები ძალიან